გამარჯობა ჩემო მეგობრებო და დღეს მე შემოგთავაზებთ GTA Online-ს, ანუ ყველასათვის საყვარელ სამს. და დღეს მე ვაპირებ, რომ ეს მანქანა დავატუნინგო, მაგრამ რამდენად კარგად დატუნინგდება არ ვიცით, შეიძლება არც დატუნინგდეს კარგად, მარტო ფერი დაუყენდეს, ნეონები და დისკები. მაგრამ ვცადოთ. შევაკეთოთ მანქანა და წავედით. და ასევე არ დამავიწყდეს, გეტყვით ვიდეო დასრულებამდე, გამოვიწერეთ ჩემი არხი და დალაიქეთ, ასევე კომენტარებში დაწერეთ და დაწერეთ შემდეგზე რა თამაში ჩავწეროთ და ჩავწერ იმ თამაშს. ასევე გამოიწერეთ ჩემი დეიდაშვილის არხი, ლუკა გეიმერ TV და უყურეთ მის ვიდეოებსაც, მასაც ასევე როგორც მე ძალიან უყვარს სამპის თამაში. და შემდეგში ვაპირებ, რომ ჰანთლის მანქანების ჩაყრას ვაპირებ და ვაპირებ, რომ ჰანთლის მაგივრად ჩავაგდო G-კლასი. და ასე შემდეგ. და ამ სერვერზე ეს ქართული სერვერია და შემოდით, ძალიან მაგარი სერვერია, ამ სერვერს ქვია GCRP, არა, Georgian Community Roleplay თუ რაღაც. და იფსაც გაჩვენებთ ვიდეოს ბოლოს. შავი ფერი რა თქმა უნდა, ნიტრო 10X, დისკები მეგა, paint job, სპოილერი არ უყენდება, წინა მოპირე, უკანა მოპირე, ჰიდრავლიკა რა თქმა უნდა და ნეონები. მოხსნა ლურჯი ნეონი, მიყვარს, ძალიან მიყვარს ლურჯი ნეონი. ლურჯი ნეონი, ლურჯი ფერი მიყვარს საერთოდ. ნუ, არც ისე მაგრად არ დატუნინგდა, როგორც თავიდანვე ვთქვი, მაგრამ არა უშავს, ჰანთლი მიყვარს ამიტომ. და 8 საათის შემდეგ ჰანთლი ანათებს ძალიან მაგრად. ტურბოც კარგი აქვს, ნიტრო სწორედ. ეს ადგილი არ მიყვარს. ჩართე ძრავა. Oh my god, სერვერი გაგვეთიშა. არა უშავს, ბოდიშს გეტყვით ამ პატარა სერვერისთვის, ჩემო მეგობრებო. მაგრამ არა უშავს, ისევ შევალოთ, მოიცადეთ ინტერნეტი თუ ისევ ჩავშლით, დიახ. მაგრამ ვერ მიგებთ რატო იქნა ასე? და ვაგრძელებთ თამაშს. პატარა შეფერხება ვერ შეგვაჩერეს, რადგან სამპის მოყვარულები არასდროს არ ჩერდებიან. მართლა არ დამავიწყდეთ. შემდეგზე რა თამაშიც გინდათ დადეთ, გადავიღებ, მაგრამ ვაპირებ ასევე დავდო Minecraft-ის ვიდეო, სადაც გასწავლით როგორ გავაკეთოთ თოვლის ბაბუა, მცველი და ასე შემდეგ. მცველი არის რკინის კაცი, რომელიც ყველასგან იცავს კრიპერებისგან, ზომბებისგან და ასე შემდეგ. მაგრამ ონლაინში არ იქნება ჩვეულებრივ, კრეატივში ვითამაშებთ, არც სურვაიველი არაფერი. აღარ შემიძლია. უი, ორჯერ დავწერე. აა, ვერ ჩაჯდა. აუ, რაღაც დავიბენე. ბოდიშს გეტყვით რა. რატომღაც ძალიან დავიბენე.. აბა, ნახეთ. ბოლოსათვის რომ არ დამავიწყდეს. აი სერვერის IP-ია ეს არის, ჩაიწერეთ. ჩაიწერეთ რომ შემდეგ არ დამავიწყდეს. იმედია ამ დროში მოასწრებდით ჩაწერას. ეხლა წავალ და პოლიციას ვეჩალიჩებით რომ მიგვიღოს შერიფად. My god, გადადი. რა ეგრე. ო არა, ეხლა დავეჯახი. ის აქ პარკინგს თუ არ დაიცავ ამ GTA-ში, პოლიცია 5000 ლარით გაჯარიმებს. ძალიან მაგარი სერვერია. ამიტომაც არის ძალიან მაგარი სერვერი. მოგზავნით შევაყენოთ. ნუ ისეთი ჰოლში შევიდეთ, იქ მიმაება. ოი, ცუდად დავაყენეთ მანქანა, მაგრამ არა უშავს. მაინც ჩავსვამთ. აბა ნახოთ, ნახოთ არაფერს. აუ, იმედია მანქანა ღია დატოვა მომბაროთ. Oh my god. მოდი, ტაქსითან მივიდეთ. პრივეტ ბიჭები. მართვის მოწმობა, თევზაობის ლიცენზია, კატერის ლიცენზია, საჰაერო იარაღი ბიზნეს ლიცენზია, არც ერთი არ გვჭირდება. იარაღის ლიცენზია რა თქმა უნდა. იარაღი ჩვეულებრივი გვჭირდება. და ნანა ბიზნეს ლიცენზია, სადაც შევიდეთ მერიაში. ანუ ეგ იმისთვის არის, რამე ბიზნესი რო წამოვიწყო, არა პრობლემა, ვიყიდოთ ბიზნეს ლიცენზია, ხო, თქვენ იყიდოთ ბიზნეს. დავიწყოთ რამე ბიზნესი. ჯიზი ის ქვაქ Willow Field ქვაქ ჯიზი. ბიზნეს ჯიზი დასრულებამდე დარჩა 1 საათი. აუ, რა ქნა? დარჩა 1 საათი, წინამსწრომელი, აუ, რაც შეეძინა. ბიზნესი ჯიზი დასრულება. აუ, ის ქვა. სონი დადება. აუ, მადით რა. აუ, რა, რამე ივენთი მაინც იყოს, რო ცოტა გამხიალო. აუ, მაგას მეც ვაკეთე ძმა. Oh my god, ღია იყო. წავედით. ძალიან კარგი, იმედია. იმედია არ იყო, ის არის, რა ქვია, ადმინი არ იყო. რადგან შეიძლება ბანი დაგვადოს. Oh my god. ადმინია. კარგად. და ადმინის მანქანა მოყვეთ. აუ, ადმინები დამდევენ ახლა. წინა ივენთზე ადმინები ვცემე, პოლიციაც ვცემე. მერე გავექეცი, მობორკილების დადებას აპირებდნენ, მაგრამ გავექეცი და გადავრჩი. ახლა დავდივარ და იმედია სადმე არ მომისწრებენ. ახლა აქ დავუყენებ და მე გავიქცევი, გაიქეცი! არა! გავიქეცით, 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 არა! აბა გაიქეცი, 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 სუფერ ღია, ჩავჯექით ჩვენს ფანთლიში.